შეყვარებულობის კალენდარი არ არსებობს. Ან ხარ შეყვარებული, ან არა. Დრო და სივრცე აქ პირობითი მოცემულობა. Მაგრამ მაინც არსებობს თარიღები, რომელიც ურთიერთობებს განსაკუთრებულ ელფერს აძლევს. Დღეს 14 თებერვალია. Მსოფლიოს ნაწილი შეყვარებულების მფარველის, წმინდა ვალენტინის დღეს აღნიშნავს. Ჩვენ უბრალოდ ვალენტინობას რო ვეძახით. დროების ჟურნალისტის სესილი ბოჭოიძის გუდამაყარსა და საბადურის დღეში მომზადებული სიუჟეტი გულგრილს არც ერთ თქვენგანს დატოვებს. Შეყვარებული წყვილების ისტორია, რომელთაგან ერთი სულ ერთი წლისაა, ხოლო მეორეს თითქმის საუკუნეა კავკასიონი დაჰყურებს. Sadega gatho kalo Sadage chino kamaria Lutru mimamto sudedao Lutru sentada baria Lutrubis mtasa da bars Sofio Tsiklauri bavshobidan umgheris Gudamaqris Odesghats dit da zlier sopels akhla orni shemorchnen Sanam gazapulze mezoblebi sakhlebs da ubrundebian aptsiaurebi keras aratsiveben Ar tsqindebat Sopeli ara Art sopeli da art ertineore ერთმანეთს ცხოვრება 57 წლის წინ დაუკავშირეს. Მას შემდეგ კი უერთმანეთოდ არც ერთი დღე არ ახსოვთ. გარიგებით ვარ გათხოვილი ძველებურად. ბაჭანკლებით ადრე რო იყო ისე ვარ გათხოვილი. Ხო. ასე რომ ჩვენ ერთი მეორე არ გვიყვარდა. Nu ვიცნობდით კიდე ერთ სოფელში ვიყავით დაზრდილები, მაგრამ სიყვარულთა და როგორც ასეთი რო ყარები ყო და ან ერთად მისვლა მოსვლა ქწოდნიყო ეგა არ არსებობდა. Წაღან მოიუტყო არ გვიყარა, მე ძალიან მიყვარდა. ხო და ძალიან მიყვარდა და სადაც მიდიოდა მოდიოდა სუ ვიცოდი რა საკეთებდა და უნდა არ ხდე არ ხდებოდი მე ადა. Ახსოვს იქ მთაში რო ვიყავით საქონელში, კოლექტივის საქონელშია. კი, როგორ არის? ხო და მე იქიდან რო ჩამოვიდოდით და ჩამოვიტანით პროდუქცია, ისაც გახსოვს? კი, როგორ არის? ხო, ხო და აი როგორი დრო იყო და როგორი ახალგაზრდები იყავით და რამდენი შეგვეძლო. აი როიტყვენ კაცის მონა, ოჯახის მონა. ხო. და გაგეკეთებინა ყველაფერი. შენ უნდა გაგეკეთებინა ყველაფერი. საქმეზე ერთად უნდა ყოფილიყავით მთაშიც, ბარშიც. სახლში რომ მოვიდა და კაცი დაჯდებოდა, დაიბანდა, დასუფთავდება და დაჯდებოდა. ქალსა ბავშვსაც უნდა წნა მიეხედა, საჭმელსაც უნდა წნა მიეხედა. Tu puri ari cu gamon, scuari puri tu na gamon gecho. Scuari perdura e piri gamisho, tu tu ești mambo. Am ascuela persa da, tili troța adge vodi. Troca troța da fela vodi, rame e kete kata. Isi vam izgurt, cum da copil kata. Isi ca absolut cam taș. Da garit, da, ahalgazda ba, miti, miti nu gezareva. Ho. Magra e mușave, magra. Andaza ruari, sarga xus. Moi gone gieluri, aras gargez, berca tuliu. Aba midi. Scubi da, acal bacal da, is galati da, is cunșier mudiu da. Ce-s-i iqo, iseti ro, unda agetana. Ცოლსაც უნდა ქრმის ხასიათები. თუკი მოღალატე არ იყო. ხა. და ქმარსაც უნდა ეტანა ცოლის ხასიათი შვილების ხათრი და შვილებს როგორც დედა უნდა ისე мама უნდა. რა თქმა უნდა ცოლშვილი კარგია. ოჯახი საშიხარულო და საშიყვარულოა. მეუღლისგან განსხვავებით ამ მაყმთიულ ქალს საკუთარი გრძნობების საჯაროდ გამოხატვა არ უყვარს. სიყვარული რა არის არ ვიცი, მაგრამ იმით უნდა მიხვდეს ის ჩემი ქმარია, ჩემი შვილია, განმარტო ქრმის სიყვარული, ხო რა ქვია სიყვარული არა? შვილია რომ
მე ერთგული ვარ ინისი. Ჩაცმაშიც და ხურვაშიც მოქსოვაშიც გარეცხვაშიც იმა საჭმელშიც იმაშიც იმაშიც თუ არ მინდა ისა ხო არ გავაკეთებ იმას ხო ყველანაირად რო ვეყდნობი არის სიყვარული აი ხაც ეს ძლივს რო ზივარ და დავეცერი და ამაყენებს ეგ არის სიყვარული ნუ ჩვენ მუდმივი კითხვა პასუხის რეჟიმში ვართ ზოგჯერ საერთოდ არც ვსაუბრობთ და ისე გვესმის ერთმანეთის და ალბათ ინტერესები პირველ რიგში პატივისცემა და პატივისცემთ ერთმანეთის აზრებს ერთმანეთის აზრებსა და ოცნებებს განსაკუთრებით აფასებენ ჩვენ ახლა ვიმყოფებით სოფელ საყდრიანში მე ვარ თეო და ჩემი მეუღლე ნიკო და საყდრიანში ავიხდინეთ ერთ-ერთი ესეთი ბავშვური ოცნება რომ გვინდოდა ქონოდა სახლი მანქანა და ძალიან მინდოდა ადრე ჩვენ როდესაც რაღაც ესე შეყვარებულის პერიოდში წარმოთქვი ესეთი სურვილი რომ მთელი ბავშვობა ამაზე ოცნებობდი თქვა და ნიკომ როგორც ყოველთვის მედიდურად მომისმინა და შემდეგ ესე შეიძინა სახლი მანქანა ახლა ორივე ამ ქარავნის მგზავრია. ამერიკული ოცნება საქართველოს მოარგეს და შემოსავლის წყაროდაც გახადეს. სახლი ნომერი 8 ჩვენი გმირების მსგავსად შეყვარებული წყვილებისა და თავგადასავლების მოყვარულთა თავშესაფრად იქცა. ერთი სტუმარი ყავდა და რაღაცა ესე თქვა ზის და რა მაგარია რომ ადამიანებს თავენთის ღაპარი აქვს და რაღაცა ძალიან მომეწონა ეს ფრაზა და მართლა ეგრე არის რომ აი ყოველდღიური ღაპარი გვაქვს რა. ზღაპრის პირველი თავი ნიკომ 2 წლის წინ დაწერა, როდესაც თბილისიდან საბადურის ტყისკენ გადაბარგების გადაწყვეტილება მიიღო. თბილისიდან დაახლოებით წელიწად-ნახევარია რაც წამოვედი მე საცხოვრებლად, იმიტომ რომ მინდოდა რომ უფრო მეტად სიწმერეში მეცხოვრა და ბოლო 2 წელი აქედან დავდიოდი სამსახურში, მაგრამ ის პერიოდი, რასაც წლის მანძილზე აქ არ ვიყავი და ხმაურში და ქაოსში ვიყავი, ძალიან დაკარგულად თვლიდი და ერთ ღამით მომივიდა ერთ ღამეს იდეა რომ აღარ მინდოდა ეს ზედმეტი ხმაური წამოვედი აქეთ სახლი ავიშენე საბადურის დღეში მქონდა ნაკვეთი და იმის მერე აქ ცხოვრობ მაისში ჩამოვიდა თეო მე აღარც გავუშვი უკან და ეხლა ცხოვრობ აქ ტკბილად და ბედნიერად გოგო რომელმაც სიყვარულის გამო დედაქალაქი დატოვა და მის მთავარდასაყრდენად იქცა სიონში გაიცნო პანდემიის დროს ცოტა ადრე ამოვედი სიონში. Ну, ნახე რა, ну, ნიკომ მაშენა რაღაცა ესე სამკუთხედის სახლი და მინდოდა ძალიან ამ სახლის ნახვა და მეთქი აქ ვარ თქო და მაჩვენე თქო. Ну, შევხვდით ერთმანეთს და მერე მე ვაჩვენე სიონის სხვა ღირს შესანიშნაობები. Რომელი გაჩვენე? Პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც იყო ღამით ვარსკვლავების ქვეშ ცურვა იყო. ჩემთვის ამდენი წელი მე სიონში ვიყავი, მთელი ბავშვობა მეც მან მაქვს გატარებული, მაგრამ ღამით ცურვა ჩემთვის ახალი აღმოჩენა იყო. ხა მე ვუთხარი რომ მეთქი მთელი ბავშვობა თქო, ღამე ვიპარებოდი თქო და აი აქ ცურავდი ტბაში თქო და თან რომ ცურავდი ვარსკვლავებს უყურებდი თქო და შერაშვებოდი მეთქი სიონში და რა ვიცი მე მომბოდი ძირითადად და აი ესე ვაჩვენე ღამით ცურვა რა მაგარი იყო და რაღაცა იმის მერე ბევრი სხვა რაღაცები ნახეთ ვიმოგზაურეთ ორიოს ერთი ინტერესი გვაქვს საქართველოს რაღაცა ესეთი სხვადასხვა კუთხე სიყვარული სიარული და ნიკო ძალიან ბევრს მოგზაურობს და დადის და ნუ იმის მერე ერთად დავდივართ რა წინ ბევრი გეგმა სურვილი და მიზანი აქვს რომლის განხორციელებას აუცილებლად ერთად ყოფნით აპირებენ ადამიანები რომელსაც ერთმანეთს უყვართ ქალვარს ერთად როდესაც რაღაცას აკეთებენ, ეს არის ძალიან დიდი სიამოვნება. რა ჩვენ აი ყველაფერს ერთად ვაკეთებთ მართლა, ეს დაწყებული აი რაღაც მიწიდან დაწყებული, სახლში რაღაც დეტალებით დამთავრებული და ძალიან სასიამოვნოა შექმნის პროცესი. ჩვენთვის მთავარი თემა რა არის? რომ მხოლოდ თებშია თავისუფლება. სიყვარული და თავისუფლება.